ბავშვებო, სანამ ხილს ან ბოსტნეულს მიირთმევთ, გიფიქრიათ, როგორ მოყავთ ესა თუ ის პროდუქტი? აი მაგალითად, ამინდოს რაც შეეხება, ჯერ ჩითილს გამოვიდა, მერე მოდის. ზუსტად რას გულისხმობ, იო? არა, მაგას არ გულისხმობს. ანუ შენ თუ იცი როგორ მოყავთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. ა მიხვდა ეგრევე დინირი სიტყვას მინდა. არა, არ ვიცი, მაგრამ როცა დავაგენოთ თანაც გემრიელი იქნება, აი ეს იქნება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. არა, ივანე, ესე არ არის. ქიმიური სასუქებით მოყვანილი პროდუქტიც გემრიელია. და შენ შეერთხოვაში უფრო კარხად გამოიყურება, ვიდრე ჯანსაღი, აი ნახე. გასაგებია, დაახლოებით მიხვდა. ანუ პრობლემა ის კი არ არის, რამდენად კარგად გამოიყურება ესე თუ ის პროდუქტი. ან გემრიელია თუ არა. მთავარია რამდენად საშიშია ის ჩვენი ჯანმრთელობისთვის. ანუ შესაძლებობი და გემოთი ჩვენ ვერ ხვდებით თუ როგორ არის ის დამზადებული და რა ზიანს აყენებს ჩვენს ჯანმრთელობას. ო, ანუ ნამდვილად ასეა, უბრალოდ მთავარია ვიცოდეთ როგორ მიიღება ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი ქიმიური დანამატების გარეშე და მე ნინისაგერ მოუძებნე შვენიერი საყურე ბალიეს. სხვათა შორის გიო იქ ბალიეს გემრიელად რომ მიირთვი. ეხლა მიგვირთმევ? ხო, ნამდვილად იცი რომ ნატურალურად არის მოყვანილი. ვა და საიან? საიდან და ჩემი სოფლიდან არის გამოგზავნილი და იქ ყველაფერი ნატურალურად მოყავთ. გასაგებია. იმისთვის რომ გაიგოთ როგორ მოყავთ დათუნას სოფელში აი ეს ბალი, უნდა გვიყუროთ. დღევანდელ გადაცემაში კი თქვენ ნახავთ. იცით როგორ მოყავთ ჯანსაღი პროდუქტი? ან თუ გაგიგიათ რა არის ბიომეურნეობა? მცენარეების, ცხოველების და ლანდშაფტების ბუნებრივ განვითარებას ყველანაირი ქიმიური დანამატების გარეშე ქვია ბიომეურნეობა. როგორ უნდა გავარჩიოთ ბუნებრივად მოყვანილი პროდუქტი ქიმიურად მოყვანილი პროდუქტისგან? იცით, ბიოპროდუქტს აუცილებლად თანსდევს გიორგის სტუმრად ბიოფერმერთან. ვიყურეთ და გაიგეთ, რატომ უნდა მივანიჭოთ უპირატესობა ბიოპროდუქტებს. ბიოპომიდორი იმდენად გაჟღენთილია იმ ზუსტად იმ ვიტამინებით, მინერალებით, რომელიც ჯანმრთელობისთვის არის კარგი. მოიმარჯვეთ ფერადი ფურცლები, ხელსახოცები, ფლომასტერები, მშრალი წებო და დაელოდეთ ჯადოსნურ თითებს. დღევანდელი ჩვენი თემა შეიძლება ძალიან უინტერესო მოგეჩვენოთ, მაგრამ გვიყურეთ. ჩვენ ძალიან საინტერესო ინფორმაციას მოვაწერთ. და საჭიროს რაც დავარია. ჩვენ თვლით, რომ აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, როგორ მოყავთ პროდუქტი, რომელიც გაჯერებულია ადამიანის ჯანმრთელობისთვის მავნე ნივთიერებებით. ამ პირიქით, სუფთა პროდუქტი, რომელიც მოყვანილია ქიმიური დანამატების გარეშე. ხო და თან აქ საუბარია არამხოლოდ საკვე პროდუქტზე, არამედ ზოგადად მცენარეების, ცხოველების და ლანდშაფტების ბუნებრივ განვითარებას ყველანაირი ქიმიური დანამატების გარეშე ქვია ბიომეურნეობა, რომელზეც დღეს ჩვენ ვრცლად ვისაუბრებთ. ხო, სხვათა შორის ბავშვებო, იცით როგორ იზრდება ბიომეურნეობით მოყვანილ საკვებზე მოთხოვნილება მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში? ვერ გავიგე, თუ დიდი მოთხოვნილება ასეთ საკვებზე, მაშინ რატომ არის უფრო ბევრი ქიმიურად მოყვანილი პროდუქტი? იმიტომ რომ ხალხს დაუჭდა აღარ ახსოვსო საერთოდ არ იცის როგორ უნდა მოიყვანოს პროდუქტი ქიმიური დანამატების გარეშე. დათუნა დაიწყება არ მგონია მთავარი მიზეზი, იმიტომ რომ ფერმერებს ურჩევნიათ მოიყვანოთ ქიმიური დანამატებით ესა თუ ის პროდუქტი, რადგან უფრო მალე იზრდება, უფრო ბევრი მოდის, შესაბამისად მათთვის უმჯობესი ეს არის. ხო, ესე ნინი კარგი იქნებოდა ყველა ფერმერს ქიმიური სასუქების გარეშე რომ მოყავდეს მოსავალი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის. ჩვენს ქვეყანაშიც ძირითადად ისეთი პროდუქტი მოყავთ, რომელიც გაჯერებულია იმ ქიმიური სასუქებით. შემოტანილ პროდუქტებს ულიგივე პრობლემა მესმის. მართალი ხარ ელენე. მოდი ახლა ნახოთ ვიდეო და გავიგოთ რას ნიშნავს ბიომეურნეობა. შეიძლება იფიქროთ, რომ ბიომეურნეობა, ანუ ბიოლოგიური სოფლის მეურნეობა, ბოლო წლების მონაპოვარია. თუმცა ეს ასე არ არის. მას საუკუნოვანი ისტორია აქვს. მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში მრეწველობის განვითარებასთან ერთად სოფლის მეურნეობაში ქიმიური ნივთიერებების გამოყენება დაიწყეს, რამაც პირველ ეტაპზე შედეგი გამოიღო. თუმცა დროთა განმავლობაში გაჩნდა პრობლემები. მეცნიერებმა და გლეხებმა შენიშნეს, რომ მოსავლიანობის მატებასთან ერთად იმატა მავნებელთა და დაავადებების რაოდენობამ. ისინი გამძლე გახდნენ ქიმიური პრეპარატების მიმართ. მავნებლებთან ბრძოლისათვის საჭირო იყო ქიმიური ნივთიერებების ნაირსახეობისა და დოზირების გაზრდა. გარდა ამისა, ქიმიური სასუქების გამო გამოიფიტა ნიადაგი. მისი ნაყოფიერების აღდგენა კი ასეთი ნივთიერებების უფრო ხშირ გამოყენებას მოითხოვდა. მეცნიერები მიხვდნენ, რომ სოფლის მეურნეობა სულ უფრო მეტად ხდებოდა დამოკიდებულ ქიმიურ ინდუსტრიაზე. მე-20 საუკუნის დასაწყისში ავსტრიელმა მეცნიერმა რუდოლფ შტაინერმა ბიომეურნეობის ძირითადი საფუძვლები ჩამოაყალიბა.
მის წამოწყებას მხარი სხვა მეცნიერებმაც აუბეს. შედეგად ბიომეურნეობა მალევე მოიპოვა პოპულარობა მსოფლიოში. ისევ ჩვენი ქართველი მეურნეები თუ გუშველიან დათუნა. რა თქმა უნდა, ნინი, და საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანაში არსებობენ წარმატებული ბიოფერმერები და ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ერთ-ერთი წარმატებული ბიოფერმერი ბატონი ნუკრი მემარნიშვილი. კიდევ ერთხელ გამარჯობა ბატონო ნუკრი. მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და მოდ დავიწყოთ ჩვენი საუბარი. პირველ კითხვას დაგისვამთ. უფრო სიღრმისეულად აგვიხსენით, რას ნიშნავს ბიომეურნეობა და რატომ არის ის მნიშვნელოვანი? პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხით დაინტერესდით და ყურადღებას აქცევთ თქვენი ქვეყნის ეკოლოგიას და გარემოს და ამ ეკოლოგიურ გარემოს და ამის შენარჩუნებისთვის არის ბიომეურნეობაც, რომელსაც წარმატებულ ქვეყნებში სახელმწიფოს მხრიდან ძალიან ხელშეწყობა აქვს. ჩვენთანაც საქართველოში ცდილობს ჩვენი მთავრობა, რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყოს ამ დარგის განვითარებას. დღესდღეობით ჩვენ დაახლოებით 600-მდე ბიოფერმერი ყავს სხვადასხვა დარგში მოღვაწეები, მათ შორის ბიომევენახეები, ბიომებოსტნეები, ხეხილსაწარმოებენ ბიოს ჩვენთან. ისე საინტერესოა, როგორი ნიადაგი არის, როდესაც მოსავალი მოყავთ? აი ეს ნიადაგი ცოტა ნიადაგი ბავშვებო არის როგორც აი ცოცხალი ორგანიზმი, ისე უნდა წარმოიდგინოთ. ნიადაგში არის უამრავი სიცოცხლე, იქ არის მიკროორგანიზმები, იქ არის ორგანიზმები, აი ჭიაყელები, ჭიები, ხო? ესენი იქ მოძრაობენ და ცხოვრობენ და ქმნიან იმ გარემოს და ჩვენი მცენარეებისთვის აუცილებელ ნივთიერებებსაც და ნახშირორჟანგსაც წარმოქმნიან. ეს სცენარის გაზრდისთვის აუცილებელი პირობა. რაც მეტ ქიმიას ხმარობს ფერმერი, მით უფრო სპორტ, ხო, ამ სასარგებლო ასე ვთქვათ ორგანიზმებს და მიკროორგანიზმებს და ესენიც უკვე აღარ არიან. ამიტომ რაც მეტ ქიმიას ხმარობ მომავალ წელს და შემდგომ წლებში მეტი და მეტი ქიმიის ხმარება გიწევს და შემდეგ იწყება უკვე ეკოლოგიური პრობლემები, ჯანმრთელობის პრობლემები და ასე შემდეგ. და მე მაინტერესებს, რითი ანოყიერებენ მიწას ბიომეურნეები? ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტს როცა აწარმოებს ფერმერი, იმან რაღაც უნდა ჩაანაცვლოს, არა ეს ქიმია. კომპოსტი, ხო? ეს არის კომპოსტი, კი ბატონო. დაგასწარით. მე მაინტერესებს ყოველს მაღალ საფეხურზე რომელი ქალაქის გასამ ბიომეურნეები. დღესდღეობით შვეიცარია, ავსტრია, აი ქვეყნები რომლებიც საქართველოს დაახლოებით. Ну, ახლა საქართველო მათრიგებში არ არის, თუმცა ჩვენ რა მცირემიწიანი ქვეყანა ვართ, ჩვენთან მოწეული აი ნიადაგურ კლიმატური პირობები გვაქვს ისეთი კარგი, რომ ჩვენთან მოწეული ხილი იქნება ეს ბოსნეული თუ სხვა, ყოველთვის ძალიან გემრიელია. ეს ბიო გემრიელსაც ნიშნავს, ხო? გაგისინჯიათ პამიდორი, რომელიც ძალიან გემრიელება. ეს ნიშნავს, რომ ის ბუნებრივადაა დამწიფებული. როიქმნება. თუმცა ჩვენ ისიც ვთქვით, რომ შეიძლება ქიმიური სასუქებით მოყვანილი პროდუქტიც იყოს გემრიელი. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება, მაგრამ აი ის უნდა იგზნო მაინც, მაინც გზნო, რომელია უფრო კარგი. აბრაბე, ბოსტანში რომ მოწყვიტავ კიტრს და მე უკვე ვისაუბრე იმის შესახებ, რომ ევროპასა და ამერიკაში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და დიდი მოთხოვნილება ბიოლოგიურ პროდუქტზე და ფასთან რა კავშირში არის, ანუ უფრო ძვირი ღერს? ბიომეურნემ რო აი ეს ვთქვათ კიტრის პროდუქცია შექმნას, ამისთვის მან რაღაც სხვა მეთოდები უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ქიმიურად ეს ადვილია, დაასხავდა უშოთ რომელიმე პრეპარატს და რამდენჯერმე შეწამლავ მას და უკვე რაღაც მავნებლები ყავს, რაღაც დაავადებებია და ღებულო პროდუქციას და ამას ყიდი. ბიოთ რომ მოიყვანო, აქ რამდენიმე სხვადასხვა მეთოდია უნდა გამოიყენოს მანდ. ეს არის მულჩირება, სიდერაცია, ну, რა ვიცი, უამრავი მეთოდია, რომელზეც მეტი წვალება და მეტი დანახარჯები აქვს. ამიტომ ცოტათი ძვირი ღირს. აღნიშნო აქვს, ხო, რომელია ბიოლოგიურად და რომელი ქიმიური? ყოველთვის აი აწერია, ესე იგი ორგანული, ორგანიკ პროდუქტ, ორგანული ბიო, მას სერტიფიკატი აქვს მინიჭებული, რომ ეს ნამდვილად ბიოა. რატომ ნუკრი, ძირითადად რა მოსავალი მოყავთ იმ ქართულ ბიომეურნეობას? ძირითადად აქცენტრაზე კეთდება. კი ბატონო, ძირითადად მაინც ჩვენთან უფრო მემენახეები არიან, რომლებიც აი ბიოღვინოს აწარმოებენ ჩვენები. ბიოსუნელის წარმოება ხდება. სხვაშორის ხორბლის წარმოება ხდება ბიოთ, ასე ვთქვათ. ბოსტნეულთან როგორ ხარ? ბოსტნეულში იმდენი არ არის, მაგრამ მცირე რაოდენობით 30-მდე ფერმერი ყავს, რომელიც აი ამ ბიობოსტნეულს პროდუქტზე, ესე იგი ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის აბსოლუტურად ეკოლოგიურად სუფთა საკვები, ხო? ყველანაირი ქიმიური დანამატი. როდესაც მას აქვს სერტიფიკატი მინიჭებული. სერტიფიკატი. და ამ სერტიფიკატს ვინ ანიჭებს? ჩვენთან არის მასერტიფიცირებელი ორგანო, რომელსაც აკრედიტაცია გავლილი და სხვა შორის აქ მოწეული თუ აქ ამ ჩვენმა მასერტიფიცირებელმა ორგანომ კავკასერტი ასე ქვია,
თუ მან მისცა სერტიფიკატი, რომ თქვენი ნაწარმოები, ვთქვათ, პამიდორი არის ბიო, ეს უცხოეთიც ამას ღებულობს, ანუ აკრედიტებს. გასაგებია, ბატონო, რა მინდა კითხოთ, ისეთ წერებს როგორ უმკლავდება? Ну, ბევრი მეთოდია მაგისი. აი, ერთი რო ვთქვათ, მაინც რო ვთქვათ, მეორე შეიძლება დაინტერესოს, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს. კი ბატონო, აი მაგალითად ერთი მეთოდი ვთქვათ, რომ არის ასეთი ხახვის ბუზი, რომელიც ძალიან აზიანებს ხახვს, არა? არის ასევე სტაფილოს ბუზი, რომელიც, ну, მე მაწდებს იქა, სადაც სტაფილოს ნაკვეთია და მე შევა იმაში სტაფილოში და აზიანებს და იწვევს ფლოკს. თუ თქვენ ხახვს და სტაფილოს ერთმანეთის გვერდ-გვერდზე დათესავთ, ეს ბუზი აღარ მოვა თქვენთან, იმიტომ რომ ხახვის ბუზი არ უყარს სტაფილოს სუნი, სტაფილოს ბუზი არ უყარს ხახვის სუნი. აი ერთი მეთოდი. მეორე მეთოდი. ამ შემთხვევაში როგორ არის მაგალითად? პამიდრის შემთხვევაში იცით, არის ასეთი ინსექტიციდური მოქმედების სცენარები. ინსექტიციდი ნიშნავს, ანუ წერების საწინააღმდეგო, ხო, მავნებლების საწინააღმდეგო მოქმედებს. ასეთი არის არომატული მცენარე, მათ შორის ნიორი. ბიომეურნე მაგალითად შეუძლია ნიორი, რა ვქნა, ოდნავ დანაყოს, წყალში მერე გახსნას, მერე ესე გადაიწურება, შეასხურებს და იქ მავნებელი ნაკრები. ეს კი გამოდის, რომ ამ ყველაფერს მეურნეები, ბიომეურნეები ებძვიან ისევ და ისევ მცენარეებს. ბიო მეთოდებით, კი. აი ბატონო, ნუკრი, ალბათ ბევრს დააინტერესებს ეს კითხვა. აი, როდესაც მომხმარებელი თქვათ ბაზარში მიდის, ან რომელიმე მაღაზიაში იყიდოს ესა თუ ის პროდუქტი, ბოსტნეული ან თქვათ, და მან არ იცის როგორ გაარჩიოს, ესე ვთქვათ, ეკოლოგიური პროდუქტი და ის პროდუქტი, რომელშიც ქიმიური დანამატებია, ხო? და რა თქმა უნდა, ყველა დანა გამყიდველი იტყვის, რომ ეს არის ეკოლოგიური სუფთა პროდუქტი და შეიძლება ეს. როგორ უნდა გაარჩიოს მომხმარებელმა ესა თუ ის პროდუქტი? ესეთ ბიოპროდუქტს აუცილებლად თანსდევს სერტიფიკატი. ანუ ეს არის სერტიფიკატი, დამადასტურებელი მოწმობა იმისა, რომ ეს ჩვენ ქვეყანაში ხდება. კი, ჩვენ ქვეყანაშიც. რომ ეს არის ნამდვილად ორგანულ სოფლის მეურნეობაში, ორგანულ მეურნეობაში ნაწარმოები. ანუ გამოდი, ჩვენ სერტიფიკატი უნდა მოვითხოვოთ გამყიდული. სერტიფიკატი როგორც წესი, თუ ბიოპროდუქტი აქვს, ის სერტიფიკატი თვითონ იქვე აქვს და თვითონ ბაზარშიც ხდება. ხერხული არის, რომ ბაზარში სერტიფიკატი მანახევრო. არაფერი უხერხულობა არ არის და თუნა ეს და ანუ ბაზარშიც არის ეს. ბაზარში ნაკლებად. გასაგებია, მადლობა ამ უწრებ პასუხისთვის. მოდით ახლა ვნახოთ ეკოამბები, ჩვენი ესეთ საინტერესო რუბრიკა და ჩვენი ამ რუბრიკის შემდეგ ბავშვებთან ერთად გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. მანილა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ქალაქია, სადაც დაახლოებით 12 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ქუჩებში იმდენად დიდი საცობებია, რომ სატრანსპორტო საშუალებები არც თუ შორი მანძილების გავლას რამდენიმე საათს ანდომებენ. მოსახლეობა ხუმრობს კიდეც, რომ ამ ქალაქში ტრანსპორტზე უფრო სწრაფად ფეხით მოსიარულეები დადიან. თუმცა სიტუაცია რამდენიმე წელიწადში შეიცვლება, რადგან 2020 წლისთვის მანილას ქუჩებში უამრავი ელექტრომობილი ივლის, რომელიც ძველ სამარშრუტო ტაქსებს ჩაანაცვლებს და ხალხის უსაფრთხო და დროულ გადაადგილებას უზრუნველყოფს. ნავარო პატარა ლომის ბოკვერია, რომელიც სამი კვირის წინ სამხრეთ აფრიკაში, ცხოველების თავშესაფარში დაიბადა. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ძალიან პატარაა, საკმაოდ ცელქი და მოუსვენარია. ის თავშესაფარში დიდი პოპულარობით სარგებლობს. მასზე მომლელებთან ერთად სხვა ცხოველებიც ზრუნავენ. ნავარო მთელი დღე ძაღლებთან ერთად თამაშობს და დროს მშვენივრად ატარებს. ეს უნიკალური ხედი ინდონეზიაში მდებარეობს. უნიკალური იმიტომაა, რომ იგი ბუნებრივადაა წარმოქმნილი. საქმე ისაა, რომ ხიდი წლების განმავლობაში ხეების ფესვების გადახლართვის შედეგად წარმოიშვა. მისი სიგრძე დაახლოებით 30 მეტრია. ის ორ სოფელს ერთმანეთთან აკავშირებს და ამიტომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის. ხიდი ადგილობრივების შემოსავლის წყაროცაა, რადგან მას ხშირად სტუმრობენ ტურისტები. ეს ამბავი ალიასკაზე მოხდა. ტომ სატრე და მისი ოჯახი გემით შუა ზღვაში მიცურავდა, როდესაც უცნაური მოვლენის მომსწრე გახდა. მისი გემის მიმართულებით არც მეტი და არც ნაკლები 4 ირემი მოცურავდა. ტომს ირმების ნავში აყვანა გაუჭირდა, თუმცა 4-ვე მათგანის გადარჩენა და ნაპირზე გამოყვანა შეძლო. კიო, პირველ შეკითხვას მე დავსვა. ისმენ? რატომ თვლიან, რომ ისეთ მცირე ქვეყნებს, როგორიც მაგალითად საქართველო, ბიომეურნეობის განვითარების უფრო დიდი შანსები აქვთ? კარგი შეკითხვა. უყურეთ, ჩვენ რო გქონდეს უზარმაზარი ტერიტორიები, არა? ისე როგორც თქვათ, აქ კანადას, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რუსეთს. მაშინ ჩვენ შეგვიძლია, ნუ, დიდი რაოდენობით მარცვლეული ვაწარმოოთ, ან სხვა ისეთი პროდუქცია და, ნუ, არ ვიცვალოთ იმაზე, რომ ბიო მოვიყვანოთ და ამ დარგის განვითარებას შეუწყოთ ხელი. ჩვენ ვართ ცირე მიწიანი ქვეყანა. ამიტომ ჩვენ რითი უნდა ვაჯობოთ სხვა ქვეყნებს ბაზარზე, არა?
უნდა ვაჯობოთ ერთადერთი ხარისხით. ჩვენ ნიადაგური და კლიმატური პირობებიც იძლევა იმის საშუალებას, რომ ჩვენთან მოწეული პროდუქცია გაცილებით უფრო გემრიელია ვიდრე სხვაგან. Და თქვენ შედარების საშუალება გააქვთ ხა, ქართული ხილი გირჩევნიათ უცხოურს არა და ქართული პამიდორი ჯობია თქვა, თურქულ პამიდორს არა, გემოთი. ამიტომ ერთადერთი გზა, რომლითაც საქართველოს სოფლის მეურნეობას შეუძლია თქვა საექსპორტო პროდუქცია აწარმოოს, გავიდეს სოფლიო ბაზარზე, ეს არის მხოლოდ ხარისხი, ხარისხი და ორგანული სოფლის მეურნეობა. ვიცი რომ ბავშვები ძალიან ელოდებიან ჯადოსნურ თითებს და მოდით ნახოთ დღეს რას ავაწყობთ ჯადოსნურ თითებში. დღეს ჩვენ ნარჩენებისგან ავაწყობთ მონსტრს. ამისთვის დაგვჭირდება მუყაო, ფლომასტერები, შრალი წებო, ფერადი ფურცლები, ხელსახოცი, სასურველია ფერადი და მაკრატელი. ავიღოთ აი ასეთი ფორმის მუყაო და ფერად ფურცელზე დავდოთ. ფურცელი მუყაოს ზომაზე მოვჭრათ ან მოვხიოთ. გამოჭრილი ქაღალდი მუყაოს გარედან შემოვახვიოთ და დავაწებოთ. კიდეები მაკრატლით შევუსწოროთ. ავიღოთ ფერადი ქაღალდი. ფლომასტერით დავხატოთ თვალები და გამოვჭრათ. თვალები მუყაოზე დავაწებოთ. ფურცელზე დავხატოთ კბილები, გამოვჭრათ და დავაწებოთ. შემდეგ პირი დავხატოთ და შიგნიდან ფლომასტერით გავაფერადოთ. თვალების გარშემო ფლომასტერი შემოვავლოთ. ამის შემდეგ მონსტრს წარბები, ცხვირი და ლოყები გავუკეთოთ. დარჩენილი ნაწილი კი წერტილებით გავაფორმოთ. დროა ჩვენ მონსტრს თმები გავუკეთოთ. ავიღოთ ფერადი ხელსახოცი და ფენები გამოვაცალკევოთ. ახლა ხელსახოცები ერთმანეთზე დავალაგოთ. აი ასე მოვკეთოთ და მუყაოს ქაღალდში ჩავსვათ. ხელსახოცები ხელით კარგად გავშალოთ და ბოლოები გადავუკრიხოთ. ჩვენი მონსტრი მზად არის. და ბოლოს შეგახსენებ, თუ სახლში ნარჩენები დაგიგროვდათ, ნუ იჩქარებთ გადაყრას. დაამზადეთ მათგან ახალი ნივთები და დაეხმარეთ გარემოს. ისიც რა მაინტერესებს, რა ხერხებს იყენებენ ბიომეურნეები? ბიომეურნეობა საერთოდ ეყრდნობა რამდენიმე პრინციპს. ბიომეურნეობის წარმოება. ეს არის ჯანმრთელობის პრინციპი, ეკოლოგიის პრინციპი, სამართლიანობის პრინციპი და მზრუნველობის პრინციპი. ეს რას ნიშნავს, რომ ნუ უნდა გაუფრთხილდეთ გარემოს და გარემო უნდა იყოს ჯანმრთელი და ჯანსაღი, ხო? ანუ არ უნდა დავაბინძუროთ არანაირი ქიმიით და სხვა კიდე უამრავი საშუალებაა გარემოს დაბინძურების. მეორე, ეს არის ადამიანის ჯანმრთელობის პრინციპი. ანუ ჯანმრთელობა მნიშვნელოვანია და უნდა გაუფრთხილდეთ ადამიანების ჯანმრთელობას. გარშემო ჩვენი ცხოველები რაც ყავს და უშვათ, იმათ უნდა შეუფნათ ის პირობები, როგორც ბუნებაში, მათ ბუნებრივ ქცევებს რაც შეესაბამება და არ უნდა იყოს ის რაღაცა გალიაში, რომელშიც ვერც მოტრიალდება, არა? რომ მისგან წარმოებული რძე იქნება ეს თუ და უშვათ ხორცი იყოს ჯანმრთელი და ჯანსაღი. და კიდე ერთი არის მზრუნველობის პრინციპი, ანუ არ უნდა დაუშვათ ბიომეურნე არ დაუშვებს იმ მეთოდის გამოყენებას, რომელიც ჯერ არ არის აპრობირებული და გამოცდილი და შესაძლოა ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას. მორალურ პრინციპებზე. აი, იმიტომ თქვი, ეს არის მენტალური მიდგომა პირველ რიგში. გავიგე რომ ნახშირი კარგი საშუალებაა მიწის გასანოყერებლად და თან თავისუფლად ითავსებს სასუქის ფუნქციასაც. მაშინ რატომ არ ხერხდება მისი გამოყენება ამ სფეროში? მოდი ასე ვთქვათ. ნებისმიერი მცენარე, რომელიც იზრდება არა ნიადაგზე იზრდება. ფოტოსინთეზის საშუალებით აქ ხდება ორგანული ნივთიერებების შექმნა. მცენარეს გაზრდისთვის ფესვებიდან ამოაქვს წყალი და მასში გახსნილი მინერალური მარილები, ხო? ჩვენ მივირთმევთ მის ნაყოფს, მაგრამ რჩება დანარჩენი, ასე ვთქვათ, ღერო ფოთოლი ხო რჩება მე, რომელსაც, ნუ რომელშიც არის ის ნივთიერებები, რომელიც ასე ვთქვათ, ნაყოფშიც არის, ხო? აი ამ სცენარის ნარჩენს თუ ჩვენ დაუბრუნებთ ისევ ნიადაგს, ამ ნივთიერებებით გავამდიდრებთ ისევ ნიადაგს. ამიტომ ამ ყველაფერს ჩვენ რა ქვია ვჭრით, შემდეგ ჩავხნავთ ნიადაგში, ის იქ ჩალპება, შეიქმნება ასე ვთქვათ საკვები ბაზა მომავალ წელს ჩვენი სცენარისთვის და გაცილებით უკეთეს სცენარი გვექნება. რაც შეეხება ჩვენ ვიყენებთ მაგალითად ბიომეურნეობაში
რაცარს, რომელიც ერთ-ერთი სასუქია დაუშვათ სცენარისტვის. ვიყენებთ ასევე ჭიაყელების, იცით რომ ჭიაყელების ფერმები არსებობს? ვერმი კომპოსტი ქვია ამას, ეს ერთ-ერთი საუკეთესო კომპოსტია. იმიტომ რომ ჭიაყელა იცით თქვენ ბიომეურნეობაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქმნის სტრუქტურას მიად, აი აერაცია. ჟანგბადი მცენარის ფესტუ ჟანგბადი არ მიეწოდება, რაც არ უნდა გაიყვება კონდეს, ის მცენარე ჩაგიხმება და ვერ განვითარდება. ამიტომ ამ ჭიაყელების ფერმები არსებობს, სადაც აი ამ ვერმი კომპოსტი ბიოჰუმუსსაც ეძახიან, აი ამ ჭიაყელების იმას გამონაყოფს, რომელიც ძალიან ძვირფასია. ასე ვთქვათ, სცენარისტვის ასათვისებელ ფორმაშია უკვე ეს ნივთიერებები, რომელიც სცენარეს თავისი გაზდისთვის ესაჭიროება. თუ შეიძლება განვიმარტოთ, რა არის მცველი და თანამგზავრი სცენარეები? ეხლა ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ თქვენ იმაში სოფელში რო წახვალთ, იქ ბოსტანში შეგიძლია გამოიყენოთ ეს დაუშვათ მეთოდები. არის სცენარეები, რომლებიც ერთმანეთზე ცუდი ზეგავლენა აქვს. არიან სცენარეები, რომლებიც ერთმანეთის მეზობლად როცა არიან, კარგი ზეგავლენა აქვთ. აი წელან გითხარით და უშოთ ძველი სცენარეა, სტაფილოსთვის არის ხახვი, ხო, გვერდზე თუ არის დათესილი და პირიქით ხახვისთვის არის სტაფილო. ასეთი უამრავი სცენარეა, მათ შორის გაცილებით გემრიელი პამიდორი გამოგექნებათ ბოსტანში, თუ კი გვერდზე იქნება რეჰანი დათესილი. აი ესეთი გავლენა აქვს. უშუალოდ პამიდრის გვერდზე ახლოს თუ კიტრია დათესილი, მაგალითად პამიდრის ესენი ხვეთერზეთებს გამოყოფენ სცენარეები. ის კიტრი იქნება დაჩაგრული, იმიტომ რომ პამიდრის ზეგავლენა, ასე ვთქვათ, ცუდი ზეგავლენა აქვს პამიდორს მასზე. და ასე სცენარეებს, ისევე როგორც ჩვენ ყავს კარგი მეზობლები, ასე ვთქვათ, და ნაკლებად კარგი, ისე აქვს სცენარეებსაც კარგი მეზობლები და ცუდი. რამდენად მნიშვნელოვანია ბიომრავალფეროვნება? კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ამ მიმართულებას ნაკლები ყურადღება ექცევა. არა და ჩვენ უცხოელები, ჩვენი კოლეგები, მეგობრები სულ გვეუბნებიან, რომ შეინარჩუნეთ თქვენი მრავალფეროვნება. აი ძველი კულტურები, რომელიც ამოვარდა, პარკოსანი კულტურები, ჩვენი წინაპრები მიირთმევდნენ, ასეთი ცულისპირა იყო, ღომი, დღეს ღომის ღომს ეძახიან სინამდვილეში, ნამდვილი, ასე ვთქვათ, ღომი ის არის. ძველი ქართული ხორბლის ჯიშები, მაგალითად ახალციხის წითელი დოლი, არის ასეთი ჯიში ხორბლის ძალიან გემრიელი პურიცხვება მისგან. უბრალოდ ეს არ არის ისეთი მაღალმოსავლიანი, როგორც დაუშვათ თანამედროვე ჯიშები, ხო, მაგრამ არის ძალიან გემრიელი და მაგალითად ფრანგებმა საფრანგეთში ბიოფერმერებმა იქ ძალიან განვითარებულია ეს მიმართულება სოფლის მეურნეობის, წაიღეს ეს ჩვენი რა ქვია ჯიში და თესავენ, მოყავთ და სამჯერ უფრო ძვირად ყიდიან მისგან გამომწვარ პურს, ვიდრე ჩვეულებრივი. და ეს შეგვიძლია რომ ჩვენ თვითონ გამოვიყენოთ ეს მეურნეობა? კი. რა არის პერმაკულტურა და ბიოდინამიკა? ეს არის ორგანული სოფლის მეურნეობის მიმართულებები. თუმცა ბიოდინამიური მეურნეობა ცოტა განსხვავებულია. ბიოდინამიური მეურნეობა, ეს არის მეურნეობა, რომელიც აკვირდება გავლენებს სხვა პლანეტების გავლენებს დედამიწაზე და იმის მიხედვით აწარმოებს აქ თავის კულტურებს. თქვენ იცით რომ მაგალითად თვარეს წყლებზე და თქვა სცენარეებზე გავლენა აქვს, არა? ანუ აღმავალი თვარის პერიოდში მაგალითად ეს წვენები მოძრაობენ სცენარეში ქვემოთ და ზემოთ და ამ დროს გასვლა არ არის რეკომენდებული მათი მიმართულებით. Ну, ასე ვთქვათ, კოსმიურ ფაქტორებს იყენებს ბიოდინამიური მეურნეობა თავის საქმიანობაში. რაც შეეხება პერმაკულტურას, ეს არის ჩაკეტილი სისტემა. უღურეთ მეურნეობა, რომელიც ჩაკეტილი სისტემაა, ისეთ რომ გარედან არაფერი შემოაქვს და თვითონ აკმაყოფილებს თავის თავს. ანუ ეს არის, ესე იგი, მეცხოველეობა, იქ თევზი შეიძლება ყავდეს ტბორი, იქ არის სცენარეები შერეული აბსოლუტურად ერთმანეთში, ერთმანეთს ეხმარებიან, იქ არის დიზაინი. მაგალითად შვეიცარიის იმაში, რა ქვია, მთაში, ალპებში მოიყვანეს გოგრა, რომელიც თითქოს მოყვარული სცენარეა და რითი თმება, რომ ქვები დიდი ლოდებია და ის ლოდი ხო თმება მზისგან და აი იქიდან გამოყოფილი სითბოთი შეიძლება იქვე თუ გოგრა გაიზრდება, თუ ცოტა სხვა განგაქვს სიცივ ადგილას იქ არ გაიზრდება. ანუ იმ გარემოს და ლანდშაფტს იყენებს თავის ასარგებლოდ ეს პერმაკულტურის მიმდევრები. ჩვენ ძალიან კარგი სიუჟეტი მოგიმზადეთ, ბავშვებო, და მოდით ახლა ნახოთ სიუჟეტი ბიომეურნეობაზე. იმედია მოგეწონებათ. დღეს ჩვენ საუბრობთ ბიომეურნეობაზე
და სად უნდა წავსულიყავით ჩვენ თუ არა ლისისტბაზე, სადაც არის სათფურები და აი ამ სათფურის ბატონ პატრონი, შეიძლება ესე ითქვას, გახლავთ კალბატონი ნინო ძნელაძე, რომელთანაც ჩვენ ვიმყოფებოდით ერთხელ მაშინ საუბრობდით აი ამ თუ როგორ დება ახაურობა, მაგრამ დღეს ბიომეურნეობა ჩვენ დღევანდელი თემა. და პირველი კითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით მექნება კალბატონ ნინო. როდის დაინტერესდით აი ამ ბიომეურნეობით? ბიომეურნეობა ჩვენ უკვე მიყვავს მესამე წელია. ექსპერიმენტული პერიოდი უკვე გავიარეთ და ახლა ისეთ სტადიაში ვართ, რომ ვაგრძელებთ უფრო ინტენსიურად, უფრო პროფესიონალურად. ბიო იმიტომ, რომ ჩვენ არანაირ პესტიციდს არ ხმარობთ, არანაირ ქიმიას, აი მაგალითად ვებრძვით ზოგიერთ მწერს, ფთათეთრას თუ სხვადასხვა პარაზიტებს ბიო საშუალებებით. საინტერესოა, რამდენად რთულია ქიმიური სასუქის გარეშე მოვიყვანო და ესეთი ბუნებრივი პროდუქტი? ძალიან რთულია, სხვა მეურნეობებიდან განსხვავებით, ჩვენ გვაქვს უფრო მცირე პროდუქტი, დანაკარგი უფრო მეტი გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გვირჩევნია, რომ გავაგრძელოთ ეს გზა, კერგო ჩვენს ჩვენი პრინციპია. აი რა სხვაობა მაგ რაოდენობრივი თვალსაზრისით აი ბუნებრივად მოყვანილი პროდუქტსა და იგივე თქვა ქიმიურად მოყვანილ პროდუქტს შორის? დიდი სხვაობა, იმიტომ რომ ქიმიურად მოყვანილი, რა თქმა უნდა, მოცულობა უფრო დიდია ქიმ პროდუქტებს და რეალიზაციისთვის და ბიზნესისთვის ის უფრო მომგებიანია. მაგრამ მე მაინც სულ იმედი მაქვს, რომ ადრე თუ გვიან ყველა გადავა ბიომეურნეობაზე, როგორიც არის მაგალითად ჰოლანდია. ჰოლანდიაში პრაქტიკულად 90% ეს არის ორგანიკული და ბიო პროდუქტის მიღება. ძალიან კარგი, მეც ვიმედოვნებ ამას. მოდი შეგეკითხებით ახლა, აი აქ რა კულტურებიც გაქვთ დარგული, როდის გაიღვიძებენ და მოგცემენ ნაყოფს? არის სალათები სხვადასხვა დასახელება. სალათა ყოველდღიურ რაციონში უნდა კონდეს ადამიანს. ევროპელები დიდი ხანია ამ რეჟიმით ცხოვრობენ და საერთაშორისო ჯანმრთელობის დონე იქ უფრო მაღალია. მოთხოვნა ქონდა იმდენი, რომ იქნებ სხვა კულტურებიც ქონდეთ და ჩვენ დავამატეთ უკვე, რომ კალათა შედგეს, სტაფილო, ჭარხალი, ნუ მწვანილის ყველა დასახელება გვაქვს, ესეც რაციონში აუცილებლად უნდა იყოს და დანარჩენი ევროპული კულტურები, ბაზილიკი, აი მანგოლდი მაგალითად, ბადრიჯანი. აი ხედავ, რომ ახლა სათფურის მორწყვა მიმდინარეობს ეს სპეციალური მილებით, ეს წვეთოვნად და ამასაც თავის მნიშვნელობა აქვს, რომელიც ბევრმა არ იცის და მოდი ამაზეც ვისაუბროთ. აი ხა მაგალითად, რასაც ხედავთ, ესენი არის უკვე სალათის ჩითილები, რომელიც გადმოიტანეთ დარგეთ და ირწყვება წვეთოვნად. ეს იმას ნიშნავს, რომ სადაც დარგულია რამდენიმე მილიმეტრის გვერდზე უკვე ეწოდება წერტილოვნად წყალი. ბევრი არ მოუვიდეს წყალი. როცა ხარ ეკოფრენდლი, რასაც ქვია, ყველაფერს ეკოლოგიურს უფრთხილდები. უფრთხილდები წყალსაც, უფრთხილდები ბუნებრივ გაზს, ყველაფერს უფრთხილდებით, მაგრამ სითბო უნდა შევინარჩუნოთ და უნდა მივაწოდოთ წყალი. წყალი არ უნდა მოვაკლოთ. არ უნდა მოვაკლოთ ნამდვილად. ეხლა ემზადებით ზამთრის სეზონისთვის, ჩითილები გადმოვიტანეთ. აი აქ იქნება ის შენი საყვარელი ჩერი, პომიდორი სამი ჯიში გვექნება და სადღაც ახალი წლისთვის უკვე გვექნება მოსავალი. ახალი წლისთვის შემილია მოვიდე და კესტუმე. ისე რამდენად აქვს მომავალი ბიომეურნეობას ჩვენ ქვეყანაში? ეს არის ხვალინდელი დღე. თვითონ პროდუქტს პოსტნოულ შენღებულობ ზუსტად იმ დანიშნულებით, რისთვისაც უნდა მიიღო. მაგალითად პამიდორი, ბიოპამიდორი იმდენად გაჟღენთილია იმ ზუსტად იმ ვიტამინებით, მინერალებით, რომელიც ჯანმრთელობისთვის არის კარგი. მე დავამატებდი, რომ რაც უფრო მალე ჩვენი მოსახლეობა შეგნებულად გადავა ბიოპროდუქტის მოხმარებაზე, ორგანიკულ ბოსტნეულის მიერთმაც ჯობია ცოტა, მაგრამ ხოს ეს იქნება აი პირდაპირ ჩვენი სიხარული, რისთვისაც ჩვენ შრომობთ და ვაკეთებთ. ანუ რამე ხوار გამოგვჩა ესეთი მნიშვნელოვანი, ეხა ამოწურვით ვერ ამოწურავდი, დიდი ხელა თემაა, მაგრამ აი ზოგადად ის თავი აქცენტები გავაკეთეთ, მე მგონი, ხო? კი.
მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ ბავშვებო, აი ამ მიდგომებისთვის, თქვენი ამ სურვილისთვის, რომ გარემოც იყოს ჯანსაღი და ადამიანიც იყოს ჯანმრთელი. იმ სურვილისთვის, რომ ნიადაგს მოვლა უნდა, მცენარეს სწორი გაზდა უნდა და არახელოვნურად და ქიმიის საშუალებით და რა ვიცი, მომავალი თქვენია და ალბათ თქვენიც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე ვფიქრობ, ეს თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაყურებლისთვის, როგორც ზოგადად ჩვეულებრივი მაყურებლისთვის, ისევე მეურნეობისთვის და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ გავშლით ხო ამ თემას და უფრო სერიოზულად განვიხილოთ. ეხლა კი დაგემშვიდობებით მომავალ შაბათამდე, კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდის. ხო, ნინი, ესე კარგი იქნებოდა ყველა ფერმერს, რომ ქიმიური სასუქების გარეშე მოყავდეთ მოსავალი. ნუ ჩინელებმა ატუკად ჩათვალეს, რომ აი ამ ბეღურებმა გაანადგურეს დიდი რაოდენობით მოსავალი და გადაწყვიტეს, რომ მოესპოთ ბეღურები, ჩამოყარეს ეს ბეღურები, რომელიც აზიანებს ყანას. გასაგებია, ხო? რაღაცა აბდაუბდათ მომყევი, მაგრამ აი ჯობეს. ნახოთ გრაფიკული გამოსახულება. გრაფიკული რა არის? გრაფიკული რა, გრაფიკული, კაცო. რა მოგივიდა მეტყველებაზე თო? მანახეთო ჩემი. მანახ. მიდი ახლა. ნახოთ გრაფიკული გამოსახულება. კიდე გრაფიკული. ალაგია დამიღუპე ბავშვი, რაიოები თქვა. მე რაჟოა, დავიდა. მიდი. ნახოთ გრაფიკული გამოსახულება. ეხლა ნახოთ გრაფიკული გამოსახულება.